Თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს საბავშვო ბაგა-ბაღების ყოფილი დირექტორების სასამართლო პროცესი განახლდა. სხდომაზე მოწმის სახით თბილისის მერის აუდიტის სამსახურის უფროს ბადრი გიორგიძეს კითხავენ. სწორედ მისი მომზადებული დასკვნა არის საფუძველზეც ბაგა-ბაღის დირექტორების სამსახურიდან გაათავისუფლეს. რა ხდება პროცესზე და რა განცხადებები გაკეთდა ამ დროისთვის, ამას თამარ გაზდელიანი გვეტყვის. თამარ, გისმენთ. დღევანდელ პროცესზე ბადრი გიორგაძესთან დაცვის მხარეს შეკითხვები ექნება აუდიტის იმ დასკვნასთან დაკავშირებით, რომელიც მან მოამზადა და რომლის საფუძველზეც მოხდა 12 ბაგა-ბაღის დირექტორის თანამდებობებიდან გათავისუფლება. დაცვის მხარე აცხადებს, რომ გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით არის მოტივირებული და მას არანაირი საფუძველი არ აქვს. ასევე ბაღის დირექტორები აცხადებენ, მოითხოვენ, რომ აღადგინონ თანამდებობებზე და გაცდენილი დღეები აუნაზღაურონ. ყველა ფინანსური საკითხი, მათ შორის კვებაზე, რასაც ედავებიან ამ ადამიანს, მომდინარეობდა სააგენტოდან, მენიუფაქტურას ბავშვებისას, ანუ თუ რა უნდა საკვები უნდა მიიღო ბავშვებს, ადგენდა სააგენტო და ყველა დეტალს, ყველა შეთანხმებას, ესე რომ ვთქვათ, დირექტორები ბაგა-ბაღის გადიოდნენ სააგენტოსთან. სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს ამ ადამიანის გათავისუფლების. თუ სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლების, მაშინ უნდა ვეძებოთ სხვა საფუძვლები. ბაღს ხელმძღვანელობდი 2001 წლიდან, შემდგომ 2007 წელს ჩატარდა კონკურსი და დაინიშნა კონკურსის წესი. პოლიტიკური ნიშნით ვარ გათავისუფლებული, იმიტომ რომ მიმდინარეობდა მთელი წლის განმავლობაში ჩემი ოჯახის წევრის დისკრიმინაცია და მთლიანად ჩვენი ოჯახის და ჩემს გათავისუფლებამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ უნდა გავთავისუფლებული ვიყავი მე აუცილებლად დაკავებული თანამდებობიდან, რაც აღასრულეს 2016 წლის 18 მაისს მერიის შიდა აუდიტის მონიტორინგის დასკვნის საფუძველზე. 2016 წლის მარტში 12 ბაგა-ბაღში მერიის მონიტორინგის სამსახურმა გარკვეული დარღვევები აღმოაჩინა, რომლის შემდეგაც მათი დირექტორები თანამდებობებიდან გაათავისუფლეს. ამის შემდეგ დირექტორებმა ერთობლივი სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართეს.